ძალიან სიამოვნებს რომ ამ პრემიის გადაცემა მომიწევს და გამოვავლინო მესამე პრემიის მფლობელი ოთარ ქათამაძის პიესა აივანი. ოთარის მაგებრად ვიღებ, ამიტომ არ გეგონოთ რომ ეს ჩემი დათერიგია. დიდი მადლობა. ქალბატონი მაკო ჯოხოშვილი დაასახელებს პირველი პრემიის ორ გამარჯვებულს, როგორც გადაწყდა, ასე თქვა, ჯურიმ როგორც გადაწყვიტა, ეს პრემია გაიყო. გაიცემა, რომ ორი პირველი პრემიის ლაურეატი ყავს თამარ ბართაიას. ეს ისეთვის სათამაშო პისტოლეტი. და ირაკლი სამსონაძეს პიესისთვის კლინიკური ქორწინება. ოცდაათი წელი იხარშებოდა ჩემში და სამტრეში დავწერე. რაღაცა მომცა ისეთი სტიმული, რომ დამეწერა და აი სამ დღეში წერდი და ჩემი შვილი მიკრიფდა. მე მგონი ემოცია ჩავდებდი. უნდა გითხრათ, რომ რთული დამოკიდებულება მაქვს. მომწონს ძალიან ის, რომ ძალიან ბევრი პიესა შემოვიდა. ეს დაინტერესებაზე მეტყველებს. უკმაყოფილო ვარ იმით, რომ მუშაობის პროცესი არ მომეწონა, რადგან შევცვალე ჩემი პრინციპი დახურული ჟიური. ჯობია იყოს დახურული ბოლომდე და მე ყველა ჟიურის მუშაობის ფურცლები მაქვს შენახული. ინკოგნიტო ჟიური რო იყო მაშინაც, სამი ინკოგნიტო ხმა რო იყო ისიც, ყველაფერი დევს ფონდში, ყველა რიცხვებით და თავისი ციფრებით. ასე რომ მე მაინც გონია, რომ ერთი პრინციპი უნდა აიღო ადამიანმა და იმ პრინციპით იმუშაო. შედეგები ძალიან კმაყოფილი ვარ, ამითი ნამდვილად ვერ ვიქნები უკმაყოფილო, იმიტომ რომ ვერც ერთზე ვერ ვიტყვი, რომ არ არის ღირსი, რომ მიიღოს პრემია. დავამატებდი, რომ კიდევ ბევრი იყო ღირსი, რომ მიიღო პრემია სამწუხაროდ ეს არ ხდება.